ვთვალდე იმ ტყლაწ მესამე ნაწილი. აი ესეთი გამოდის ჩემი ტყლაწი, ასეთი მასა არის. ძალიან კარგი ფერი მიიღო სხვათა შორის, როგორი ფერიც მინდოდა, ისეთი არ მიიღო. როგორც გითხარით, ცოტა ლინზების ხსნარი უნდა ჩავამატო და ლინზების ხსნარი თუ არ გვაქვს, რა ვიცი, მე ვერაფერს ვერ ვიზავ და ვერ მოგაწვდით. თუ არა ურაველში რო ცხოვრობდეთ, მოგაწვდიდნენ. მოგაწვდიდით. მოდი ცოტა ძალიან ტკბილი ფერი სჭირდება თქვენც, როგორც მე ვაკეთებ. რომ ძალიან გამითხელდა მე ეს, რო ვქენ ლინზების ხსნარი. აუ, მგონი ძალიან ბევრი ის მომივიდა ქვილი. ძალიან ბევრი ფქვილი მომივიდა. ჯობია რომ არ ვქნათ ძალიან ბევრი ფქვილი, რომ ხო უნდა გამოვიდეს წერილად, იქ ჩემისავით რო გახდეს, მერე არ გირჩევთ, ანუ ჩემსავით ბევრი ფქვილი უქნათ რა. ნახეთ რა კარგი მასაა ღმერთო ჩემო. ანუ ჩემ ცხოვრებაში პირველად გამომივიდა აი ერთი სლაიმი. რა კაი ხმლა ღმერთო ჩემო. ანუ ეს ცოტა ფქვილი ჭირდება. და მე თქვენ ნახეთ აგერ რა გამოვა რა ციცინათელა გამოვა ზუსტად. ციცი მასა არის. რაღაცნაირი. ანუ როგორ არ მიღწევათ ახლა აი რაღაცნაირი მასაა რა ანუ აი როგორც ნახეთ რა მაგრა იწელება, უბრალოდ ეს რომ მთლიანად გამოვა, მერე შოკი და შოკი იქნება. ეხა ცოტა ხელი თავურიოთ, იმიტომ რომ როცა დაჭირდება ბევრი ინგრედიენტები, ჩემსაც ძალიან ბევრი ინგრედიენტი დაჭირდა პროსტა და რა, ჩერება არ მქონდეს საერთოდ არავის, არც ლინზები, არც ფქვილი, არც არაფერი საერთოდ. ამისი მეოთხე ნაწილი შეიძლება დაიდოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრხმიანი ტყლაწი გამომივიდა, არ ვიცი რატომ. აი მე რა ვქენი? არ მექნა ეხლა კობზი თამერია. ვიცი ეს რატო წვავ კაცს ჩამოგფრთხილები? არა მგონია რომ გამომივიდეს ეს მეგობრებო, იმიტომ რომ ამის ტუტორიალი მგონი მეოთხედს აღარ დაიდება თუ არ გამომივიდა. ანუ მეოთხე ტუტოს დავდებ გამოსულს. მეც არაფერს აღარ ვუზავ მე და.